საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი ბელორუსის საგარეო საქმეთა მინისტრს ვლადიმერ მაკეის შეხვდა, რომელიც საქართველოს აღმოსავლეთ პარტნიორობის არაფორმალური მინისტერიალის ფარგლებში ესტუმრა. შეხვედრისას ვლადიმერ მაკეი მიხეილ სააკაშვილს ბელორუსის პრეზიდენტის სახელით კიდევ ერთხელ გადაუხადა მადლობა იმ მნიშვნელოვანი წვლილისთვის, რომელიც საქართველომ ბელორუსისთვის გაწია აღმოსავლეთ პარტნიორობის ფარგლებში, კერძოდ ევროინტეგრაციის თვალსაზრისით. საუბრის მთავარი თემა ასევე ორ ქვეყანას შორის არსებული ტრადიციული ურთიერთობების გაღრმავება იყო. მხარეებმა ერთობლივი პროექტების განხორციელების სურვილი გამოთქვეს ეკონომიკის, ტურიზმისა და სოფლის მეურნეობის სფეროებში. სურს გადმოგცეთ მადლობა იმისთვის, რაც პირადად თქვენ გააკეთეთ ბელორუსისთვის. გულისხმობ ჩვენს მხარდაჭერას, მათ შორის აღმოსავლეთ პარტნიორობის საკითხებში. ჩვენ ამას ძალიან ვაფასებთ. პრეზიდენტმა თქვა, რომ მას ეს მთელი ცხოვრება ემახსოვრება. ჩვენ ვაფასებთ იმას, რაც თქვენ გააკეთეთ ჩვენთვის. გუშინ ჩვენ საგარეო საქმეთა სამინისტროს ხელმძღვანელობას ვესაუბრეთ, განვიხილეთ ეს საკითხი. რა თქმა უნდა, ჩვენი ურთიერთობა ორმხრივია. პრეზიდენტმა ლუკაშენკომ გადმოგცათ, რომ მზადაა ნებისმიერ დროს შეკვდეთ, თუკი თქვენ გექნებათ სურვილი. შტეფან ფულე პოლიტიკურ პარტიებს შორის კოჰაბიტაციის პრობლემებით დაინტერესებულია და ამ კუთხით ყურადღებით ადევნებს თვალყურ საქართველოში მიმდინარე პროცესებს. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ბიძინა ივანიშვილმა შტეფ ფულესთან შეხვედრის შემდეგ განაცხადა. პრემიერ-მინისტრმა მადლობა გადაუხადა შტეფ ფულეს საქართველოსადმი გულწრფელი დახმარებისთვის. მაქსიმუმია ჩვენი ის, რომ ვილნიუსის სამიტისთვის ჩვენ მოახერხოთ პარაფირება ასოცირების შეთანხმების შესახებ და ძალიან კარგი იქნება თუ ესეთი ჩანაწერიც გაჩნდება, რომ ჩვენ გვაქვს ევროპული პერსპექტივა. არის პრობლემებიც მათ რიცხვში, ბატონო ფულემ არ დამალა და არ ფარავს, რომ კოჰაბიტაციის პრობლემაც მათ აინტერესებს და ყველაფერს ამას უყურებენ, რომ გვერი ურთიერთობა იქნება პრეზიდენტსა და ახალ ხელისუფლებას შორის და ამ მხრივაც კიდევ ერთჯერ იყო თხოვნა მისი მხრიდან, რომ მაქსიმალურად მივაქციოთ ყურადღება და მოვახერხოთ ამ ეს ურთიერთობები გაუმჯობესდეს. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ელემენტი, რომელსაც პრემიერთან საუბრისას შევეხე, იყო ის რისი განხორციელებაც აუცილებელია კოაბიტაციის ფარგლებში. არსად მსოფლიოში კოაბიტაცია არ არის სასიამოვნო პროცესი, თუმცა ეს რეალობაა და პოლიტიკოსებმა კოაბიტაციის ფარგლებში ყველაფერი უნდა გააკეთონ. პრემიერთან შეხვედრისას, ისევე როგორც პრეზიდენტთან საუბრისას, ხაზი გაუსვი იმას, რომ ჩვენ ველით, რომ ქართველი პოლიტიკოსები საქართველოს მთავარი ინტერესებიდან გამომდინარე, რაც ევროპულ არჩევანსა და ევროპის ნაწილად ყოფნაში მდგომარეობს, გამონახავენ საერთო ენას და კოაბიტაცია არ გახდება გამართულებელი საკითხი ვილნიუსის სამიტის წინ. შესაძლოა იუსტიციის მინისტრი და მთავარი პროკურორი პარლამენტში დაიბარონ. ეს განცხადება ტელეკომპანია რუსთავი 2-ის პირდაპირ ეთერში ნინო შუბლაძის გადაცემა პოზიციაში თინა ხიდაშელმა გააკეთა. საპარლამენტო უმრავლესობის წევრი პროკურატურისაგან გიორგი ღვინიაშვილის დაკითხვას და ბუტა რობაკიძის საქმისდროულ გამოძიებას მოითხოვს. ამასთანავე გადაცემა პოზიციაში თინა ხიდაშელმა დაგეგმილი ბრიფინგი დაანონსა, სადაც ის საპარლამენტო უმცირესობის წევრებზე დოკუმენტების წარმოდგენას გეგმავს, რომლითაც საზოგადოებას გააცნობს რა ღირს მათი ლოიალობა ნაციონალური მოძრაობისთვის საბიუჯეტო სახსრების ხარჯზე. ქამდე რომ არ იყო გიორგი ღვინიაშვილი დაბარებული, მე ამაზე მაქვს პრეტენზია პროკურატურასთან. და რაც უფრო დიდი ხანი არ დაიბარებს და არ დაკითხავს, კიდევ უფრო მეტი პრეტენზია მიქნება. და ხვალდაზე მე თვითონ დავიბარებ საქართველოს პარლამენტში, მოვითხოვ უფრო სწორედ იუსტიციის მინისტრს და მთავარი პროკურორის მოსვლას, თუ ეს საქმე არ გაგრძელდა და თუ არ გამოიკოთა სინამდვილეში ამ კაც რამე ბრალი ამ საქმეში მიუძღვის, თუ არ მიუძღვის. გადაცემა პოზიციაში კი საპარლამენტო უმცირესობის ლიდერი საქართველოს მთავრობას ქვეყანაში სტაბილურობის განცდის შექმნისა და შერიგებისაკენ მოუწოდებს და ამავდროულად კიდევ ერთხელ საუბრობს საკონსტიტუციო უმრავლესობის მოპოვების მიზნით უმცირესობის წევრთა მიმართ განხორციელებულ ზეწოლაზე. ათასობით ადამიანი არის დაკითხული, დაბარებული პროკურატურაში, ფინანსურ პოლიციაში, პოლიციაში. ეს არის ძალიან დიდი რაოდენობა ხალხის, რომელსაც აქვს არასტაბილურობის შიშის განცდა, დაჩაგრულობის განცდა. გამოძიებების შეწყვეტას ეს არნიშნავს, ისევე როგორც ეს არნიშნავს, რომ არ შეიძლება დაისვას კითხვა, მაგრამ ყველაფერს აქვს თავისი ზომა და ფორმა. ბუნებრივი აირის შემცირებულ ტარიფზე გადასვლა თებერვლის ნაცვლად შესაძლოა მარტის თვიდან განხორციელდეს. ამ თემასთან დაკავშირებით ენერგეტიკის მინისტრი კახი კალაძე მოლაპარაკებებს მომდევნო კვირაში სხვადასხვა კომპანიის წარმომადგენლებთან გამართავს. როდის მოხდება 10%-იანი კლება, ეს უახლოეს დღეებში გახდება ცნობილი. ასევე ენერგეტიკის სამინისტრო ქვეყნის მასშტაბით გაზიფიცირების პროცესის დასრულებას გეგმავს. კახი კალაძის განცხადებით გაგრძელდება ჰესების მშენებლობაც, თუმცა მანამდე გარემოს დაცვის სამინისტრომ ეკოლოგიური უსაფრთხოების დასკვნა უნდა წარადგინოს. როდიდან შეიძლება მოსახლეობას უკვე
მიიღოს შემცირებული გაზის ტარიფი, ამას უკვე ძალიან მალე რამოდენიმე დღეში უკვე გვეცოდინება, გავდივართ კონსულტაციებს კომპანიებთან, თუ რამდენად შესაძლებელია ეს მოხდეს, ასე ვთქვათ, თებერვლის შუა რიცხვებიდან, იმიტომ რომ როგორც წესი ათლა იწყება თვის ბოლოს, თვის დასაწყისში და ნახოთ რამდენად შესაძლებელი იქნება ახლა დაიწყოს. თუ ვერ მოხერხდება, 1 მარტიდან დაიწყება. ლანჩხუთში ქართული ოცნების რაიონული ორგანიზაციის კონფერენცია ხმაურით დასრულდა. დელეგატებმა რაიონული კომისიის თავმჯდომარედ გოგი გეგაძე აირჩიეს. ხმაური რამოდენიმე დელეგატის პროტესტს მოყვა, რომლებიც საკუთარი პოზიციის დაფიქსირების საშუალების არარსებობას აპროტესტებდნენ. დამფუძნებელ კონგრესზე ხუთკაციანი ბიუროსა და თბილისში დაგეგმილი პარტიის ყრილობის 12 დელეგატის არჩევაც მოხერხდა. პროტესტი მოყვა ფოთში პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარის არჩევასაც. ირაკლი კაკულიას დანიშნა კოალიციის ერთ-ერთმა აქტივისტმა მარინა ღლონტმა გააპროტესტა, რომელმაც დავით საგანელიძე ერთპიროვნული გადაწყვეტილებების მიღებაში დაადანაშაულა. ფოთის დამფუძნებელ კონფერენციაზე პარტიის მთავარი კომიტეტის და ასევე 16 თებერვალს თბილისში დაგეგმილი პარტიის ყრილობის დელეგატების არჩევაც მოხდა. ეს არ უკვე განსაზღვრულია ბატონ საგანელიძის მიერ, რომ უნდა იყოს თავმჯდომარე ირაკლი კაკულია. აქ არანაირ არჩევანს არ აქვს ადგილი. და მე კითხავს ღიად ვტოვებ, რომ რას ნიშნავს ეს? ამასწინათ ბატონმა საგანელიძემ, ბატონ ალასანიაზე თქვა, რომ თითქოს იქ ნაციონალები არიან შესული და ასე შემდეგ. მე რომ მოხდა, ბოდიშის მოხდა. ეხლა მე ვეკითხები, თვითონ ვის ემსახურება ბატონი საგანელიძე და რას ემსახურება აი ამ საქციელი? ჩვენ ძალიან ღიად და თქვენ თანდასწრებით ჩავატარეთ ეს კონფერენცია. ქალბატონ მარინა კარგი ადამიანია, მაგრამ ეს პარტიის წევრი არ არის. ქალბატონ მარინა ღლონტი არ არის პარტიის წევრი. ყოველგვარი ექსესების და ყოველგვარი მსგავსი ჩატარდა. ნორმალურად დეპუტატებიც აქტიურობაც მაღალი იყო და მე ვფიქრობ, რომ ლანჩხუთში დღეს იწყება ახალი ერა პოლიტიკურ ცხოვრებაში, გამოვიდა ასპარეზზე ქართული ოცნება. მოვიდა სწორი გადაწყვეტილება დავნიშნე შტაბის უფროსი ბატონი გოგი გეგიაძე და თქვი, რომ სწორი ძალიან გამოსტილი ძალიან ცნობილია. სატყეო დეპარტამენტის ყოფილი უფროსი ბიძინა გიორგობიანი 8 წლიანი ემიგრაციის შემდეგ გერმანიიდან საქართველოში დაბრუნდა. გიორგობიანი უკვე თბილისშია და როგორც ის აცხადებს, საქართველოში მიმდინარე პროცესებში აქტიურად ჩაბმასაპირებს. გუშინის საპარლამენტო უმრავლესობის წევრებს შეხვდა, თუმცა შეხვედრის დეტალები უცნობია. როგორც უმრავლესობის წევრი გიგა ბუკია აცხადებს, გიორგობიანი თავის სამომავლო გეგმებზე დღეს ინტერპრეს ნიუსის პრესკლუბში დაგეგმილ პრესკონფერენციაზე ისაუბრებს. თორ ბატონი ბიძინა გააკეთებს განცხადებას თვითონ გააკეთებს განცხადებას ბიძინა გიორგობიანი, მოიწვევს და თქვენც მოგეცემოთ საშუალება დაუსვათ ყველა კითხვა. გურამ დონაძის დაკითხვის პარალელურად პროკურატურაში ბუტა რობაქიძის მამა მივიდა. მისი განცხადებით გამოძიების ამ ეტაპზე ახალი გარემოებები გამოიკვეთა და მისი თქმით მომხდარის გამო შესაძლოა სხვა პირებმაც აქონ პასუხი. დონაძის საწინააღმდეგოდ კიდევ ერთი ჟურნალისტი მაშინდელი, რომელიც იმ პერიოდში იჯდა ბაშალიეშვილის მანქანაში და რომელიც კასეტაც დონაძესთან განადგურებული აქვს, ან თვითონ აქვს შენახული, კიდევ ადებს დონაძეს ხელს, მაგრამ დონაძემ შეუთვალა, რომ ოჯახიანა ამოგწყვიტავ. ამიტომ ეს ბიჭი მაინც იტყვის თავის სიტყვას ხვალანზე, ჩატარდება ამაზე პრესკონფერენცია და ბრიფინგი, ალბათ დაინიშნება მაგრამ მთავარი სასამართლო და ეს სასამართლო არ იქნება ის სასამართლო, რაც იყო ეხლა რამდენიმე დღის უკან დონაძე რო გირაუთი გამოუშვეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესსამსახურის ყოფილი უფროს გურამ დონაძეს ბუტა რობაქიძის საქმესთან დაკავშირებით თავარ პროკურატურაში 10 საათის განმავლობაში კითხავდნენ. როგორც გურამ დონაძემ ჟურნალისტებს განუცხადა, პროკურატურას მისხელთ არსებული ყველა მასალა გადასცა. შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესსამსახურის ყოფილი უფროს პროკურატურამ ბრალი სისხლის სამართლის კოდექსის 322 მუხლის მესამე ნაწილით წაუყენა, რაც სამსახურეობრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებას გულისხმობს. აბსოლუტურად მე ვთვლი, რომ რაც შევძელი გავიხსენე და ყველაფერზე პასუხი, ასევე საქმის ირგვლივ რაც ამ დროის მეხსიერებისთვის მე აღვიდგინე, ესეც მოუყევი გამოძიებას. ძალიან ბევრი ბრალდება ჩემს მიმართ, არაერთხელ გაჟღერებულა, მომავალშიც ვფიქრობ, რომ გაჟღერდება, თავარია მტკიცებულება. არ გამოვრიცხავ იმას, რომ ხვალ დედამიწის აფეთქებაც დამაბრალო. ყველა კითხვაზე შეძლებს და გვარად გასაგურამ დონაზემ პასუხი. ქენან გამომდინარე ეს ჩვეულებრივი მუშა პროცესი ბუნებრივია გაგრძელდება, ალბათ კიდე იქნება დაკითხვა და ეს ეტაპობრივად
ცდილობს ყველაფერი აღიდგინოს, გაიხსენოს, რომ უფრო მეტად აუმწურავი ჩვენებები მისცეს გამოცდილებას.